ალხაზ ბუკია საკრებულოში პატრიოტთა ალიანსის ფრაქციის თავმჯდომარეა. მე მალხას როგორც ჩემს კოლეგას ვიცნობ, როგორც დადებით ადამიანს, საკმაოდ ისეც ობიექტურ და ხმაურიან ჩემს კოლეგას, ობიექტურად ხმაურიანს. მაგრამ მას შემდეგ, რაც მე წამოვაყენე ჩემი კანდიდატურა ფოთის მერის პოზიციაზე და ამაში მხარს მიჭერს პატრიოტთა ალიანსი, მალხაზი მეოთხე ნომრად არის პროპორციულ სიაში და მალთაყვის უბნის მაჟორიტარია. ჩემთვის კითხვის ნიშნებს იწვევს დაკავების დრო. მე არ ვიცი საქმის მასალა, მე არ ვიცი გარემოებები, მე არ მჯერა, მოდი პირდაპირ ესე ვიტყვი, რომ მალხაზი რაიმე ფორმით იყო დაკავშირებული აი ამ უმსგავსობასთან. არ მჯერა. ჩემი კითხვის ნიშანი ციცად ისმევა, რატომ ახლა, რატომ რეგისტრაციიდან რამოდენიმე საათის შემდეგ და რატომ მეორე დღეს, როცა მალხაზმა თქვა, რომ ჩემთან ერთად ბოლომდე იბრძოლებდა ამ ქალაქის კეთილდღეობისთვის. რატომ დაემთხვა ეს ყველაფერი ერთმანეთს? ეს მაინტერესებს. და კიდევ, მალხაზ ბუკია საკმაოდ კარგი ავტორიტეტით სარგებლობს მის უბანში და მას ძალიან ბევრი ხმის მოტანა შეეძლო ჩემთვისაც და პარტიისთვისაც. დიახ, მე მის დაკავებას სწორედ ჩემი და პატრიოტთა ალიანსის კამპანიის წინააღმდეგ მიმართულ აქციად განვიხილა. და ვთვლი, რომ ეს აი ჩვენი ძალების დასასუსტებლად გაკეთდა. აი ეს არის ჩემი აზრი და ჩემი პოზიცია ამ საკითხთან დაკავშირებით. მალხაზ აქვს უფლება და უსწრებლად მიიღოს მონაწილეობა ამ არჩევნებში და მე ვფიქრობ, რომ ჩვენ მალთაყვის უბანს მოვიგებთ სწორედ მალხაზ ბუკიას ავტორიტეტით, იმიჯით და დამსახურებით.